საქართველოში სამკერვალო ინდუსტრია წარმატებით ვითარდება. ქართული სამკერვალოები დღეს არაერთ საერთაშორისო კომპანიასთან პარტნიორობენ და პროდუქციის რეალიზაციას სხვადასხვა ბაზარზე აქტიურად ახორციელებენ. დადებითი დინამიკა უკვე რიცხვებშიც აისახა. წლის პირველ ნახევარში საქართველოდან უცხოეთში რეკორდული რაოდენობის 98 მილიონი დოლარის ღირებულების ტანსაცმლის ექსპორტი განხორციელდა, რაც წინა წელთან შედარებით 13%-ით გაზრდილი მაჩვენებელია და ამ კატეგორიის საქონლის ექსპორტის მაქსიმუმს წარმოადგენს. საქართველოში წარმოებული ტანსაცმლის 75% თურქეთში გადის, საიდანაც ის შემდეგ გლობალურ ბაზრებზე ხვდება. ძირითადი პროდუქტი, რომელიც საქართველოში იკერება, მაისურებია, რომლის ექსპორტმაც წლის პირველ ნახევარში 59 მილიონი დოლარი შეადგინა. დღეს ბევრი ცნობილი ბრენდისთვის სამოსი სწორედ ჩვენს ქვეყანაში მზადდება. აჭარა ტექსტილი სწორედ იმ წარმატებული კომპანიების რიცხვშია, რომელიც ისეთ ბრენდებთან თანამშრომლობს, როგორიც არის Nike, Adidas და New Balance. აღსანიშნავია, რომ მათ მიერ შეკერილი სპორტული ფორმებით წელს ევროპის ჩემპიონატზეც არაერთი გუნდი ასპარეზობდა. კომპანიას ამჟამად 4 საწარმო აქვს, თუმცა სამომავლო გეგმებში კიდევ უფრო გაფართოება და თანამშრომელთა რაოდენობის 10%-ით გაზრდა. ამიტომ საწარმო წლიურად აწარმოებს 20 მილიონ ერთეულ სპორტულ პროდუქციას, რომელიც გადის მთლიანად ექსპორტზე და ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქცია შესაძლებელია მოხმარებელმა შეიძლება მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში. ჩვენ ვაწარმოებთ ძალიან როგორც ცნობილ კლუბებს, ასევე ნაკრებებს და ეხლაც სულ რაღაც ერთი თვის წინ მიმდინარე ევროპის ჩემპიონატზე ჩვენს მიერ შეკერილი სპორტული ფორმებით ძალიან ბევრი ნაკრები თამაშობს. პორტუგალია, ხორვატია, საფრანგეთი, ინგლისი, ესპანეთი. წარმატებულად დაიწყო წელი ლიმოსთვის, კომპანია, რომელიც ნატურალური ქსოვილისგან ბავშვთა სამოსკვნის გაფართოვდა და გორის შემდეგ საწარმო უკვე თბილისში გახსნა. ლიმოს დამფუძნებელი ნინო გიორგაძე ამბობს, რომ საერთაშორისო კომპანიებისგან დაინტერესება ყოველწლიურად იზრდება და ევროპის ქვეყნების გარდა საექსპორტო ჩამონათვალს აზიის ბაზრებიც დაემატა. თუმცა უცხოურის გარდა ისინი ადგილობრივ ბაზარზეც მეტად კონცენტრირდნენ და წარმატება გასულ წელს თუ 45000 ერთეულს შეადგენდა, წელს ის უკვე 60000 ამდე გაზარდეს. ბავშვი სამოსი ლიმო გავიდა შვედეთში, საფრანგეთში, სომხეთში, ყიდით ამერიკულ ამაზონზე, გავიდა კორეის ბაზარზე, გვქონდა საკმაოდ დიდი შეკვეთა, ეხა მოლაპარაკება გვაქვს გერმანიასთან და მომზადებით ჩინეთის გამოფენისთვის. საექსპორტო რაოდენობა ჩვენ შემთხვევაში გასულწოთან შედარებით დაახლოებით 30%-ით მოიმატა, ტენდენციაც მატებისკენ მიდის და ჩვენს ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ დავაინტერესოთ როგორც ევროპელი იმპორტიორები, ასევე ორიენტირი ავიღოთ აზიური ბაზრებისკენ, რომ საფრანგეთი, გერმანია, იაპონია, ჩინეთი, ამერიკის შეერთებული შტატები. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ქვეყნების, სადაც საბავშვო სამოსის ბრენდი რკო პროდუქციის ექსპორტს ახორციელებს. სამომავლო გეგმებში კიდევ უფრო მეტი ბაზრის ათვისება. კომპანიის დამფუძნებელი ჩვენთან იმ გამოწვევების შესახებაც საუბრობს, რომელსაც სამუშაო პროცესში მწარმოებლები აწყდებიან. მისი თქმით, პრობლემად კვლავ კვალიფიციური კადრების დეფიციტი რჩება. სირთულეებს აწყდებიან ნედლეულის შეძენის კუთხითაც. ექსპორტის ნაწილში ხდება არაერთი სირთულე, ძირითადად უკავშირდება ლოჯისტიკას, ასევე სერტიფიკატებს, ასევე საქართველოში, როდესაც საქართველოდან როდესაც გადის ტანსაცმელი, ანუ იქ გარკვეულ ქვეყნებს, თუმდაც მაგალითად ევროპაში იხსნებათ გარკვეული გადასახადი ექსპორტის, თუმცა გარდა ამისა უწევთ ასევე დღგ-ის გადახდა და სხვადასხვა ხარჯების. ძალიან გვიჭირს სწორი ადამიანების შერჩევა, რომელიც გაწაფული ექნებათ, ასე ვთქვათ, ხელი და შეასრულებენ ამ ყველაფერს უმაღლეს დონეზე. საქართველოს ბაზარზე სამწუხაროდ არ მოიპოვება ის პროდუქცია, რომელიც არის ჩვენთვის საჭირო წარმოებისთვის, როგორც დაფი, ასევე ნაჭერი, ღილი იქნება თუ ნებისმიერი სხვა თასმა და ასე შემდეგ, სამწუხაროდ შემოგვაქვს. ნიუტორს, რომელიც მომხმარებელს ქუდების ფართო არჩევანს თავაზობს წელს სატესტო რეჟიმში, კლასიკური ტანსაცმლის სრული ლუქის ჩაშვებას გეგმავს. კომპანიის დამფუძნებლის გიორგი ბოგველის თქმით, გასულ წელთან შედარებით გაყიდვები 20-25%-ით გაიზარდა. წლიური წარმადობა ამჟამად 20000 ერთეულს შეადგენს. იმისთვის, რომ სამკერვალო ინდუსტრია კიდევ უფრო განვითარდეს, თვლის, რომ მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მხრიდან აქტიური ჩართულობა და ბიზნესისთვის მეტი ხელშემწყობი პროექტის განხორციელება.
საფრანგეთის მიმართულებით ვახორციელებთ პირველ ექსპორტს, ასე ვთქვათ, ბელგიის მიმართულებით და ნიდერლანდების მიმართულებით. ხოვნა რაც გვაქვს მაგალითად სახელმწიფოსთან, ასოციაციებთან, ვინც ამ სფეროს არის დაინტერესებული, არის ის, რომ რამენაირად მოხერხდეს ევროპული უკვე წარმატებული კომპანიების წარმოების, ასე ვთქვათ, დათვალიერება ან გაცვლითი პროგრამა, იმიტომ რომ ეს კომპანიებს პირდაპირ ერთმანეთთან ურთიერთობა არ შეუძლიათ, მაინც კონკურენცია არის და იქ რა თქმა უნდა დაფარულია ეს ინფორმაციები, თუმცა სახელმწიფოს ჩართულობით მე ვფიქრობ უფრო შესაძლებელია მსგავსი პროგრამის დაგეგმა. უკვე რამდენიმე ათეული წელია, როგორც ადგილობრივი, ისე უცხოური კომპანიებისთვის უნიფორმებს უნი სტილი ქმნის. ამჟამად მოლაპარაკებებს გერმანიასთან, კოლუმბიასთან და ჰოლანდიასთან აწარმოებენ, თუმცა, როგორც მისი დამფუძნებელი ნატალია ჩხეიძე გვიყვება, ორიენტირებულები უფრო მეტად პროდუქციის, ისე საქართველოსი რეალიზაციაზე არიან. კოლუმბიისთვის ვკერავდით მეზღვაურის უნიფორმებს და ისევ განვაახლეთ ეს მოლაპარაკება და არიან ძალიან დაინტერესებულები. შესაბამისად აქტიურად ვართ ჩართულები, რომ როგორც ადრე იყო ჩვენთან 20-30% წილობრივი თანამონაწილეობა ადგილობრივსა და ექსპორტ შორის, ეხლაც გვინდა ამ ზღვარს მივაღწიოთ ჯერ პირველ ეტაპზე და შემდგომ უკვე 50%-ით და მეტი უკვე გავზარდოთ. ჩემთვის პირადად მნიშვნელოვანია ადგილობრივი ბაზრის კარგად ათვისება, რადგან გადახდის უნარიანობის თვალსაზრისით ჩვენთვის უფრო მომგებიანი ადგილობრივი ბაზარზე მუშაობა, რადგან ექსპორტის შემთხვევაში ჯერ კიდევ იქ ვართ, რომ აი ევროცენტებს დავსდებ. საერთაშორისოს გარდა სტაბილურ ზრდას აჩვენებს ადგილობრივი ბაზარიც. როგორც სამკერვალო სექტორის წარმომადგენლები აღნიშნავენ, ქართული კომპანიების მხრიდან უნიფორმებზე მოთხოვნამ იმატა. ბიზნეს განწყობა და მოლოდინი ოპტიმისტური აქვს. ვარჩავთ იმას, რომ კადრების სერიოზული დეფიციტი ამ სფეროსთვის უკვე წლებია გადაულახავ პრობლემად რჩება.